ჩვენ ხშირად საუბრობთ ჩვენს აწყობზე და მომავალზე, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ ხშირად არ ვსაუბრობთ იმაზე, რაც ძალიან დიდი ხანია გვაკავშირებს ევროპასთან, როგორც ცივილიზაციასთან. ევროპის უახლესი ისტორიიდან ამ კავშირების კაფიო მაგალითი არის ქართული წარმოშობის ფრანგი მოაზროვნე, გენიალური სამართლის სპეციალისტი მიხეილ მუსხელიშვილი, იგივე მიშელ მუსხელი, რომელიც არა მარტო იყო ევროკავშირის შექმნის, ევროპული ინტეგრაციის გულხურვალი მხარდამჭერი, არამედ თავი მოუყარა და შექმნა მომავალი ევროკავშირის უაღრესად მნიშვნელოვან ინსტიტუციურ და სამართლებრივ ასპექტებს. პოდკასტის მოდერატორი იქნება საქართველოში საფრანგეთის ელჩი ოლივერ კურტო. ჩვენს გარდა იქნება სხვა მომხსენებელიც ბევრი, რომლებიც ისაუბრებენ ასევე იმ კავშირებზე, რომელიც არსებობს ევროპასთან. 9 მაისს ყველას გელით.